რომ ჩანაწერები საქმეზე ბრალდებული გელა ღურცგაია პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალის გავრცელებასაც არდგენილ ბრალს აღიარებს ამის შესახებ ეგრეთ წოდებული ფარული ჩანაწერების საქმეზე დაკავებული ღურცგაიას ადვოკატმა ჟურნალისტებს განუცხადა მისი ინფორმაციით მისი დაცვის ქვეშ მყოფი გამოძიებასთან თანამშრომლობს თუმცა მას საქმეზე ბრალდებული ზურაბ ჯამალაშვილი არასდროს უხსენებია რაც შეეხება საქმეზე კიდევ ერთ ბრალდებულ ჯამალაშვილს მისი ადვოკატი დღეს სასამართლო პროცესი აღკვეთის ღონისძიების პატიმრობის შეცვლას გირაოთი მოითხოვს ადვოკატი გიორგი ფოფხაძე ამბობს რომ პროკურატურას მისი კლიენტის ბრალეულობის დასამტკიცებლად არანაირი მტკიცებულება არ აქვს. ეგრეთ წოდებული ფარული ჩანაწერების საქმეზე გელა ღურცგაიასთან ერთად კიდევ რამდენიმე პირია დაკავებული. აღიარებს სადენი და წაგიიმბრალდებას. მასე უნდა ნახოს. მას ბრალიება პირადი ამ ვიდეო ასეს გავრცელება. იმას გამოიხატა რომ მან ეს ვიდეო მასალა წარუდგინა ჟურნალისტ ელისო კილაძეს. თვითონ მარტო როგორც პირველ პროცესზე ასევე საპელაციო სტროს გასაჩვენებელი არ იქნა გათვალისწინებული, ანუ ზოგადად იმჟალა როგორც პირველ ინსტანციის სასამართლომ ის შემდგომ აპელაციამ ევროპის კონვენცია ადამიანის უფლებათა დაცვის დაკავშირებით და ასევე ევროსასამართლო თავის პრაქტიკით ადგენს, რომ ასეთი ზოგადი მსჯელობა არ შეიძლება ახვეთ ღონისძიების გათვალისწინების და შესაბამისად ჩვენ ვაყენებთ ამ ევროპის მდგომობას ახვეთ ღონისძიების შეცვლებასთან დაკავშირებით, რომ პატიმრობა შეცვლილიყოს გირა. ბრალდების მხარე მხარს არ დაუჭერს, რა თქმა უნდა, პატიმრობის შეცვლის შუამდგომობას, რადგან ყველა საფრთხე რაც არსებობდა ბრალდებულების პირველი წარდგენის თომაზე არსებობს ამჟამადაც და არ არსებობს საფუძველი, რომ ახვეთ ღონისძიება პატიმრობა შეცვლილიყოს სხვანაირად, კაცი ახვეთ ღონისძიების სახით.